ავთო აი თქვენი გაერთიანება რომელიც თქვენ დააფუძნეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაერთიანება რამდენი სტუდენტია დღეს და ეს თქვენ დააფუძნეთ ფაქტობრივად ეს არის ალტერნატივა ამ თვითმმართველობის ხო მაგ მიზნით არის დაფუძნებული ამაზე რომ მოგვიყვეთ თქვენ მინდა რომ დავიწყოს უთავიდან რატომ მოგვივიდა ეს იდეა ჩვენ ვიყავით 7 ადამიანი ძირითადად ფილოსოფოსები და გადავწყვიტეთ დავეფუძნებინა ორგანიზაცია რათა როგორც მოსულიყავით თვითმმართველობაში ერთიან გუნდად და ჩვენი ორგანიზაციის შესაძლებლობები და თვითმმართველობის შესაძლებლობები ერთმანეთში შეგვეთავსებინა ამას საერთოდ აქამდე ალტერნატივა თქვენ როგორც ახსენეთ არ ქონდა თვითმმართველობას 11 წელიწადი იყო ერთი გუნდი, ნუ ერთი იდეოლოგია იყო რომელშიც იცვლებოდნენ ადამიანები, მაგრამ არ იცვლებოდა შინაარსი. და ფაქტიურად იმ რესურსების 30%-იც ალბათ არ იყო გამოყენებული, რაც შეუძლია თვითმმართველობას. ნუ ნაციონალიზმის დანამატად მოიხსენიებდნენ ყველა უმაღლესი მაგ თვითმმართველობებს ადრე. ძალიან სამწუხაროა ჩემთვის, მაგრამ ჩემს დროს სხვათა შორის არ ყოფილა ეს ეროვნული. არა, აი შემდგომ პერიოდში, აი სააკაშვილის პერიოდში, ხო სააკაშვილის პერიოდში ვიზახი ნაციონალიზმის დანამატი იყო, ეს ყველა მიცოდა და და კონკრეტულად რაში გამოიხატებოდა ნეტა ეს? რაში გამოიხატებოდა? იცით, აი უნივერსიტეტებში თავიანთ იდეოლოგიას ახორდნენ ახალგაზრდებს თავს, კერძოდ, ნუ ეს იდეოლოგია ყველასათვის ცნობილია, არანაირი ტრადიციული არაფერი, არანაირი თქვათ ისტორიული არაფერი, არანაირი ავტორიტეტული ადამიანები, არაფერი ლექტორების დევნიდან დაწყებული, რა ბევრი რაღაც შემიძლია გავიხსენო ეხლა, ასევე სხვა მოაზრეებს დაძდევდნენ და ცემდნენ, მაგის შემთხვევებიც იყო და შუქდებოდა ტელევიზიით ეს ამბები, უსაფრთხებოდნენ რაღაც ჯგუფებმა და თქვათ რომ ზონდერებს ზდიდნენ ამ უნივერსიტეტში ამ თვითმმართველობის ყველას არ ეხება ეს რა თქმა უნდა, მაგრამ მაგის მოსწრებიც ხო ვართ. განაგზავნთ. უნივერსიტეტის ერთი დიდი პრობლემა და ერთი შავი წერტილი არის ეს ჩვენი პროფესორების ასე ვთქვათ გაგდება, როგორც მას ქვეს უნივერსიტეტიდან და ჩვენი ერთ-ერთი მიზანი ჩვენი ჩვენი ორგანიზაციის არის მათი დაბრუნებაც და ამ საკითხებზე მუშაობა. იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ რომ უნივერსიტეტში როგორც სწავლის მხრივ ჩვენი მთავარი მიზანი არის რა თქმა უნდა სწავლის ხარისხის ამაღლება და ამისთვის ჩვენ ვფიქრობთ რომ როგორც უნდა ტარდებოდეს პროგრამით გათვალისწინებული აქტივობები, ასევე უნდა ჩატარდეს საჯარო ლექციები და მრავალი პროფესორი უნდა იყოს მოწვეული, მრავალი ლექტორი უნდა იყოს მოწვეული. თქვათ ასეთი დამოკიდებულებაა ჩვენთან, რომ თვითონ ჰუმანიტარულზეც კი არ ვიცნობთ ერთმანეთს კარგად სტუდენტები და არანაირი საქმიანი და პროფესიული კავშირი არ გვაქვს. თუ ტარდება ისტორიკოსებში კონფერენცია, ეს ტარდება მხოლოდ იმ ფარგლებში, რაც მათ ინტერესებს ითვალისწინებს, თუ ჩვენთან ტარდება, რაც ჩვენ ინტერესებს ითვალისწინებს და აქ უკვე იხსნება კომუნიკაცია უნივერსიტეტში, რაც დაუყენია ჩემი აზრით სწავლის ხარისხისთვის და იცით რა მაინტერესებს? სწავლის ხარისხის დონეს როგორ შეაფასებდით? ორივესთან მექნება ეს კითხვა. როგორ შეაფასებდით ამჟამად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში? დავიწყებ მაშინ, დავიწყებ იმით, რომ უნივერსიტეტი თავის არშივე მოიაზრებს არა მხოლოდ საგანმანათლებლო, არამედ კვლევით ინსტიტუციასაც. მინდა გითხრათ სამწუხაროდ, რომ კვლევები ჩვენს უნივერსიტეტში არ ხდება, თუ ხდება ეგეც ძალიან რაღაც თუ ხდება მხოლოდ და მხოლოდ პროფესორების ინიციატივებით ხდება. ჩვენ ფილოსოფოსებში არის რაღაც დღე არის დათქმული, რაც საერთაშორისო ფილოსოფიის დღე არის და ყოველთვის არის ხოლმე კონფერენციები სხვა უნივერსიტეტებიდანაც მოდიან, მაგრამ ეს არ არის არც თვითმმართველობის ინიციატივა, ეს არ არის არც თესეუს ადმინისტრაციის ინიციატივა, ეს არ არის ტრადიცია, რომელიც თვითონ უნივერსიტეტის კუთვნილებაა. ეს არის ჩვენი ლექტორების ინიციატივა, მათი ენთუზიაზმი, მათი მონდომება იმისა, რომ ჩვენ გავიწაფოთ, თქვათ, ვისწავლოთ საუბარი, ვისწავლოთ საკუთარი აზრის დასაბუთება და ასე. ანუ ისინი ჩვენზე ზრუნავენ და ამიტომ ხდება ეს, თორე არა იმიტომ, რომ თქვათ უნივერსიტეტი ამით დაკავშირდა დაინტერესებული. რაც შეეხება სწავლის დონის ამაღლებას, როგორ ვაპირებთ, პირველ რიგში სწავლის დონე ხა საერთოდ არ მიყვარს ხოლმე ეს საუბარი, მაგრამ ვისაც სწავლა უნდა ყოველთვის ისწავლის და სადაც არ უნდა იყოს ძალიან ბევრი ნათელი მაგალითი ამისი. უბრალოდ, როდესაც გარემოა ისეთი, სადაც мотиваცია სწავლის არის მეტი, იმიტომ რომ თქვა ჩვენთან წარჩინებულ სტუდენტებს აქვთ სტიპენდია. ეგეც ძალიან შეზღუდული რაოდენობაა სტიპენდიანტების, ჩემი აზრით, პირადად ბევრად მეტი იმსახურებს სტიპენდიას, ვიდრე ეძლევა ეს ერთი, მაგრამ სტიპენდიანტებისგან თვითონ სტიპენდიანტებისგანაც გამიგია, რომ ეს სტიპენდია კი კარგია, ფინანსური დახმარება ძალიან ბევრს სჭირდება, განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ ეს ცოდნა
ეს ჩემი მოწადინებულობა რაღაცით ხო უნდა დაფასდეს, ან საერთაშორისო კონფერენციები ჩატარდეს, ან რაღაც გაცვლითი პროგრამები. ეხა სტუდენტები ვართ მომავალი სახელმწიფო მოხელეები, ხო ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. უნივერსიტეტს რო დავამთავრეთ 4 წლის მერე და თქვა 22 წლის ასაკში რომ ვიწყებთ თავიდან და მაშინ 22 წლის ასაკში რომ ვიძენთ ამ გამოცდილებას თუ როგორ უნდა მოიქცეს თქვა სახელმწიფო მოხელე ჩვენ რომ არ ვიცით საუბარი საზოგადოებაში ეს ჩემი აზრით ძალიან ცუდია იმიტომ რომ დროი კარგება პირველ რიგში ამ გამოცდილების შესაძენად და როდესაც შეუძლია თუნდაც თვითმმართველობას გამოიჩინოს ინიციატივა ან დაწეროს პროექტი ამის სახსრები არსებობს ნამდვილად არსებობს იმისი რომ აი ესეთი წარჩინებული სტუდენტები რომელიც პირველ რიგში სახე იქნება ჩვენი უნივერსიტეტების საზღვარგარეთ და განაცხადს გააკეთებენ ძალიან სერიოზულს დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ წარჩინებულ და სტუდენტს რომლებიც სტიპენდიანტები არიან მე თვითონ პირადად ვიცნობ ესეთი რაღაცები არ ხდება რაც შეეხება აი თუნდაც იმებს კიდე мотиваციის ამაღლება როგორ მოხდება ხო არა მხოლოდ გაცვლითი პროგრამები აი სიტყვაზე პირველ კურსი აუცილებელია რომ იყოს გაცნობითი ექსკურსია რა ვიცი, არც მე არც ავთო და არც კიდე ჩვენი ბევრი მეგობარი არ ყოფილვართ მიზეზად გვისახელებენ იმას, რომ ჩვენ რეგისტრაცია ვერ მოვასწარით და ადგილები იყო შევსებული. ანუ პირველ კურსელი სტუდენტი, როდესაც პირველად შეაბიჯებს TSU-ში, ხედავს მხოლოდ თეთრ კედლებს ესე დადის და გაოცებული დადის ვალდებულია თვითმმართველობის წევრი მოვიდეს და ამიხსნას რაღაც რომ აი ეს ნუ ასე შემდეგ. ოფიციალურად უნდა მოხდეს საით დარეგისტრირება თუ რაიმე საიტზე ხდება დარეგისტრირება საიტზე ხდება დარეგისტრირება თვითონ თვითმმართველობის კაბინეტში შეიძლება შესვლა და იქ დარეგისტრირება უბრალოდ მე ეს რატომ ვახსენე კი გაცნობითი ჯერ ერთი ეს პრობლემა რომ ვინც ვერ მოასწრო, ანუ ვერ უნდა გაეცნოს და მაინც ესე თეთრ კედლებში უნდა იაროს და რა ქვია, რაც შეეხება სხვა ექსკურსიებს, რომლებიც კვლევითი ხასიათიც უნდა მიეცეს, ეხლა რა თქმა უნდა, ეთნოლოგებს, ხელოვნებათმცოდნეებს, ისტორიკოსებს, ეხლა როდესაც ესენი ექსპედიციებში არ დადიან თუნდაც არქეოლოგები, ეს ძალიან დიდი მინუსია თვითონ უნივერსიტეტის, რომელიც სახელმწიფო უნივერსიტეტია, რომელიც ზრდის პირველ რიგში სახელმწიფო უნივერსიტეტის გაზრდილი იქნება ისტორიკოსიც წესით ესე უნდა იყოს იქნება თუ არა ეს უკვე სხვა თემაა იცი მე გეტყვით რა როგორ არის აი ხა მე თვითონ იმას აქში ვარ მაცაც რომ ორივე შვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ივან ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები არიან ერთი იურიდიული სპეციალობით ერთი სამეცნიერო სპეციალობით საქმე იმაში რომ მოთხოვნა არის ზავლის მე გამიკვირდა სხვათა შორის მაგრამ ორივე მეცადინეობს იმიტომ რომ მოთხოვნა არის ესე არ არის რომ ვიღაცას მიეხმარება და დაუწევს რაღაც ნიშანს ეგრე არ ხდება აღარ ხდება გამოცდები ხა მე რასაც უყურებ ორივე სიგნე უჭირავს და სწავლობენ რა თქმა უნდა კარგია რომ ესეთი მოთხოვნა არის მაგრამ ნუ აგერ სწორედ აღნიშნა ნიკოლოზმა რომ იქ სამეცნიერო კვლევების უნდა გაღრმავდეს ჩვენ დროს იყო სტუდენტთა სამეცნიერო საბჭო, აი მე ვიყავი ერთი პერიოდი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე და ძალიან ბევრი კონფერენცია იყო, მაგრამ არა მარტო საქართველოს მასშტაბით. აი მე მაგალითად კიევში ნამყოფი ვარ კონფერენციაზე, ალმატაში ვარ ნამყოფი, ყაზახეთში კონფერენციაზე, სამეცნიერო კონფერენციაზე, მინსკში ვარ ნამყოფი. აი მე ხა სტუდენტობის პერიოდში სამ კონფერენციაზე ვარ ნამყოფი ხარ. სხვები ზოგი ვარშავაშიც დადიოდა, ჩვენ დროს მაშინ ესეთი ის იყო შეზღუდული ამ უცხოეთში გასვლა, მაგრამ ხერხდებოდა ეს ყველაფერი. გიორგი, შენი ხმა არის მის სტუდიაში და მე ოპერატორებს ვთხოვთ, რომ გაასწორონ. აბა ეხლა მე მგონი ისმის, აბა არ ვიცი, მე თვითონ აი მოსკოვშიც ნამყოფი ვარ, პეტერბურგშიც ნამყოფი ვარ. ამ სამეცნიერო კონფერენციებიდან, ხო? რა თქმა უნდა, აბა რა, კაცო. ჩვენ სულ წერდით რაღაცას და ეს ქვეყნდებოდა ჟურნალში, სხვათა შორის იყო ისეთი რამე, რომ ამ ჟურნალში შიდა ინსტიტუტის ჟურნალი იყო, წერდით ლექტორებიც ისიც და აი ისეთი იყო, რომ შეფასება არ იცოდი ვის აფასებდი, გამიგე რა საქმე, ანუ ეს უფრო აადვილებდა თვითონ იმას, რომ აი ძალიან კაი სისტემა იყო შემოღებული რა ვახო რომ აი სამეცნიერო იმის აქვია მოღვაწეობა ჩვენ მე აი შეიძლება უცხოეთში ცხოვრობ ამდენი ხანია და სხვა შორის ყველა აღთხოვანებული იყო ჩვენი განათლებით აი მე თვითონ 8 წელი ახლა უცხოეთში ვცხოვრობდი იტალიაში ვცხოვრობდი და შვეიცარიაში ვცხოვრობდი და ახლა იტალიაში ვცხოვრობდი 200 მარტო ხელქვეითი მყავდა სადაც მუშაობდი და ჩვენი განათლებით აღთხოვანებული იყო იმიტომ რომ ზოგადად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და სხვა უნივერსიტეტები რა თქმა უნდა იძლეოდა ამ ცოდნას და ძალიან გამოვირჩეოდით ყველასთან